ინფოცხრის ჟურნალისტებს ისევ დაძდევენ დაუდგენელი გადამღები ჯგუფები. ლადოდეხის კლინიკაში მისულ ინფოცხრის გადამღებს ჯგუფს ვინმე თეონა აედევნა, რომელიც თავს დამოუკიდებელ ჟურნალისტს უწოდებს. ის ამბობს, რომ ინფოცხრის საქმიანობის შესახებ ინფორმაციას აგროვებს. აღსანიშნავია, რომ ინფოცხრის ჟურნალისტი თია ზარნაძე ნადრევი მშობიარობის შედეგად დაბადებული ჩვილის მძიმე მდგომარეობის შესახებ აგროვებდა ინფორმაციას, რომლისთვისაც კლინიკას ინკუბატორიც არ აქვს. ჩვილის დედამ საკუთარი პრობლემა დამოუკიდებელ ჟურნალისტ თეონასაც დაუზიარა და სთხოვა თემა დაეშუქებინა, თუმცა ის ირონიული ღიმილით შემოიფარგლა და საკუთარი სამუშაოს შესრულება, ანუ ინფოცხრისთვის ხელი შეშლა განაგრძო. საზოგადოების გასაჭირი ჩემი გასაჭირიც არის და ეგ ყოველ შემთხვევაში შენ არ უნდა გეთქვაის, რომ შენ არ გაინტერესებს, შენაც შენ აიცი მე რა მაინტერესებს და გაიგო მე რას ვაკეთებ აქ, აი ამას ვაკეთებ თეონა და მორჩი ხა მაიმუნობას არ მაიმუნობ, გავაკეთა მიშამ ამდენი სამოწყფუები რითიც გავაკეთა ხა ფიზასთანა ხა თუ არც ინკუბატორი არ არის, არც ის არის, არც არის, აი რითიც გავაკეთა მითხარ მე გავაკეთა იმისთვის რომ ყველაფერი კონტროლი არ არის, რა თუ არის ხა ინკუბატორი მე არ მაინტერესებს არქმის არავინ აბსოლუტურად მე მაინტერესებს ჩემი ძიშვილის მდგომარეობა სწორედ გაიგე და ნუ გეღიმება ძალიან ხოთ რა და ირონა არ არის საჭირო მე ვარ გამწარებული მე არ არის იღიმები თლოგონი რა და მესმის თქვენ თუ გასვით მაშინ გააშუქეთ რომ დროზე ვახსნათ რეაგირება მე არ მივიღებ ხო დევნის ობიექტი გახდა ინფოცხრის ჯგუფი გუშინ ბოლნისის რაიონის სოფელ რაჭისუბანში, სადაც ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერის ვია ძიძიგურისა და ადგილობრივი მოსახლეობის შეხვედრა მიმდინარეობდა. ძიძიგურმა შეხვედრაზე ბოლნისის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი დარეჯან ჩხეტიანი წარადგინა. ვითარება მას შემდეგ დაიძაბა, რაც შეხვედრაზე ერთგზოდებული სარგენტო KK ინფო ჯგუფი გამოჩნდა და ინფოცხრის ჟურნალისტის ნინო ციხელაშვილის მიმართ პროვოკაციული კითხვების დასმა დაიწყო. ზვია ძიძიგურმა და შეხვედრის სხვა მონაწილეებმა KK ინფო ჯგუფის ქმედებას პროვოკაციული კაცია უწოდეს. მომენტი საშუალება მომეცი. ჟურნალისტი ხარ და მომეცი მუშაობის საშუალება. მომეცი მუშაობის საშუალება. რატომ მუშაობის საშუალება მომეცი რო დასრულდება მაშინ მილი. ჟურნალისტი კი არა ტერორისტები არა. აი შეიძლება ესეთი რაღაცა. აი ესეთი გიგეთომაგდა. ხელისუფლება უკვე პირდაპირ უშლის ასეთი ტიპის შეხვედრებს, მას აქ შექმნილი რაღაც ორგანიზაცია, რომელიც არის თითქოს ჟურნალისტური ორგანიზაცია, მაგრამ ეს არის პროვოკატორულ ვაი ჟურნალისტური რაღაცა მცდელობა და ჩვენ დღევანდელ ფაქტებს მე ვფიქრობ, რომ თქვენგან მასალების მოწოდების პრობლემა არ იქნება, დღევანდელი პროვოკაციები, რომელიც იყო ამ სააგენტოს მხრიდან განხორციელებული, მიწოდებული იქნება როგორც დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლობასთან, ასევე საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებთან. ხალხს უნდა მოხდეს ამ ხელისუფლება არჩევანის საშუალება, არ იყოს ზეძოლა, დაშინება, იმიტომ რომ ეს ხელისუფლება საგმარის დროს მანძილზე ძალიან დიდი დაბირთა დაგიდოვა ამ ქვეყნისთვის,